2016 წლის იანვარში 2015 წლის იანვართან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 5.6% შეადგინა. ახალ მონაცემებს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. ფასების ცვლილება განსაკუთრებით თვალშისაცემია სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე, რომლებზეც 12-ან პერიოდში ფასები 5.1%-ით გაიზარდა. ფასების მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდა შემდეგ ქვეჯგუფებზე: ხილი და ყურძენი 33.9%, ზეთი და ცხიმი 11.7%, ყავა, ჩაი და კაკაო 10.1%. 11%-იანი ზრდა დაფიქსირდა ჯანდაცვის სფეროზე, რამაც წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე 1.4%-ული შეადგინა. ფასები ძირითადად გაიზარდა 22.6%-ით სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურასა და მოწყობილობებზე, გაზრდილია ამბულატორიული სამედიცინო მომსახურება 11.2%-ით, რაც ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე 0.71%-ით აისახა. ეკონომიკის ექსპერტი პაატაროშიძე ინფლაციის მაჩვენებელ საგანგაშოდ არ მიიჩნევს, თუმცა ლარის დევალვაციის გაგრძელების შემთხვევაში სიტუაციის გაუარესებას პროგნოზირებს. Da, ეს მაჩვენებელი გულისხმობს იმას, რომ ადამიანები, იანვრის პერიოდი, განსაკუთრებით ისეთი პერიოდი, როდესაც არასეზონურ პროდუქციას უფრო მეტი გასავალი აქვს, როდესაც ლარი განაგრძობს გაუფასურებას, გაძვირდება იმპორტირებული პროდუქცია პირველ რიგში და შესაბამისად ეს აისახება საერთო ფასების ზრდაზე და აისახება ინფლაციაზე, მაგრამ თავი არის მოხდეს კურსის სტაბილიზაცია.